დღეს თელავში ბავშთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით გამწვანების აქცია გაიმართა. აქციის ფარგლებში თელავის წმინდა ნინოს ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე ქალაქის საჯარო სკოლების მოსწავლებმა კვიპაროსის 40 ხე დარგეს. ღონისძიების მიზანია ახალგაზრდებში გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება, ეკოპროექტი, რომლის ფარგლებშიც აქცია დაიგეგმა 2014 წლის მარტიდან საქართველოს 5 ქალაქში ხორციელდება. აქცია თელავის მერიის, გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის და საქართველოს რკინიგზის მხარდაჭერით განხორციელდა. დღეს თელავში გადავწყვეტ ქალაქის მერიამ და ბავშვთა ახალგაზრდობის ეროვნულმა ცენტრმა ჩაგვეტარებინა გამწვანების აქცია, შევარჩიეთ გიგოს გორის ტერიტორია, რომელიც სტიქიის დროს დაზიანდა, რომელზეც წვანი საფარი დაზიანდა სტიქიის დროს, და ეს მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ თელავის მერიისთვის განსაკუთრებით პრიორიტეტულია თელავის ეკოგარემოზე ზრუნვა. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი გაზაფხულიდან საქართველოს 5 ქალაქში ახორციელებს ეკოპროექტს, რომლის მიზანი არის მოსწავლეებში გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება. პროექტში ჩვენი მხარდამჭერი არის გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი. დღეს ეკოპროექტის ფარგლებში გამომწვანეთ გიგოს გორის ტერიტორია, დავრგეთ 40 ძირი კვიპაროსი მოსწავლეებთან ერთად. ჩემი აზრით ეს აქცია ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მომწვანებს ჩვენს ქალაქს და ვრგავთ ნერგებს.